ჯერეგერტი ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ყველა დაფინანსება, რაც კი მოდის, არის ქვეყნის საზიანო. არ უძახით. მაგრამ ამერიკელების წამოსული ფული ყველა საზიანოა, რო იცოდეთ. იქ არის სხვადასხვა ფონდები, რომლებიც მართლა აი გარემოს დაცვის მიმართულებით შეიძლება რაღაცა იყოს, მაგრამ ამერიკის საერთაშორისო მიერ წამოსული ფული ძირითადად არის პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებული. ეხლა იმ ტრეინინგებსაც რო ატარებენ, იქ რატო ატარებენ ტრეინინგებს სახელმწიფო უწყებებში, რომ ტვინი აურიონ, იქ ფემინიზმი, ეს რა ქვია, რაღაცა გარკვეულ ადამიანის უფლებების შენიღბული მიმართულებით რაღაც ისულელებს უკითხავენ და მაგის შედეგია ეგ შეცდენილი ახალგაზრდობა რო არის, აი ეგ მაგათი შედეგია. ელისაშვილმა რო დინარაძეს დაარტყა, ეგეც ამერიკის გარკვეული დაფინანსებული, თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ აი ეხლა ამას მართლა ამ კურ დღეს, ეხლა მართლა იმის ის ჰქონდა შნო, რომ რაღაცე გაეკეთებინა, მთელი ცხოვრება გრანტ ზეიშდა. აი თბილისი ჰამქარიც რო ქონდა და ვითომ აი урბანული განვითარებისთვის იბრძოდა. მაშინაც დასავლურ გრანტებს ღებულობდა. და ეხლა სხვათაშორის გუშინ აი რო დაიწყე საუბარი ცდილობდა კიდე რომ არეულობები მოეხტინა და შეულამაზეს ფიზიონომია და დღეს ამ შელამაზებული ფიზიონომი წარგვისდგა. ისაშვილია ცხადებს, რომ სამართალდამცველები მას ფიზიკურად გაუწორდნენ. პარტია მოქალაქეების ლიდერის განცხადებით ეს გუშინ გვიანღამით მოხდა, როდესაც მთავრობის ადმინისტრაციასთან გამართულ საპროტესტო აქციაზე პოლიციასთან მომხდარი დაპირისპირების შემდეგ სამართალდამცველებმა ტერიტორიიდან გაიყვანეს და ავტომანქანაში ჩასვეს. ელისაშვილის თქმით, სხეულზე აღენიშნება დაზიანებები და ერთი ნეკნი აქვს გატეხილი. ელისაშვილი აპირებს მიმართოს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს და იწყოს მოკვლევა ძალის გადამეტებით ის ფაქტზე. ანუ ნეკნი მათ ჩამტრეული აგერ სახეზეც მეტყობა ანჯელინა ჯოლის ჩინური ვერსია რო არ ისე მაგ დაბერილი ტუჩები პირადი რეკორდი მოხსენი სამ დღეში ორჯერ გავილახე, მაგრამ ამის მიუხედავად შემართება მაგ იმაზე უფრო მეტი ვიდრე მქონდა. პერსონალური აგრესიით გამოირჩეოდა ჩემდამი ვაჟა სირაძე, რომელიც პირადი მითითებითაც რამდენიმე წუთში ნუ ეს დაიძახა რომ შეათრიეთო, აი ესე წარმოიდგინეთ. და ეს შემისრუთ ეს რა წამის რამდენიმე მიასეთში ძირს ვეგდე კანცელარიის წინ პირდაპირ პოლიციელების კორდონის ქვემოთ და აი ვისაც არ ეზარებოდა მუხლებს და წიხლებს მიწყდა და დაახლოებით 20 პოლიციელი მოვიდა და მითხრა რომ გენაცვალე მარჯვენაში ოღონ ძალიან ჩუმად მეუნებოდნენ. როგორც ჩანს ის მუშტი სხვებმაც იგზნეს თავის სახეზე და გადაწყვეტეს რომ ხა რაღაცნაირად დინარაც მაგივრად პასუხი გაეცა. ეხლა რა არის ცით მეგობრებო? აი ეხლა ეს კაცი აი ამ ანჯელინა ჯოლის ტუჩებით კი არ უნდა წარგვიდგეს ახლა. ეხლა მე არ ვიცი მაგ ტუჩებით ეგ რას გააკეთებს, იმისი არ იყოს, რა ქვია, გირჩი ზურა ჯაფარიძის არ იყოს, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ მაგ შელამაზება არ არის საკმარისი ამისთვის. ეს უნდა წარსდგეს, ჯერ ვერ გავიგე იმ ქმედებისთვის, დაკითხული თუ არის საერთოდ. აი დაიკითხა ეს ადამიანი რაც ჩაიდინა იქ პარლამენტში, როდესაც ეს უთავაზა მუშტი იმას, რა ქვია, პარლამენტის უმრავლესობის ლიდერს. მე არ ვიცი, არ გამიგია ეგეთი რაღაცა. და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ აი ამ ჭუას რო გვარიგებენ ჩვენ, რომ ეს ევროპელები, ურსულა ფონ დერ ლაიერი ევროპის კონსერვატორების ფორუმზე იმყოფებოდა და ერთი ნახეთ რა ობსტრუქციები მოუწყეს მას. Thank you very much, Миссис фон дер Ляйен. Граждане должны арестовать вас по обвинению в геноциде в секторе Газа. Вы изъявляете полнейшую поддержку Израилю и бомбардировке Газы. Кровь невинных детей на ваших руках. Вы преступник, фон дер Ляйен. Вы преступник. Свободу Палестине. Свободу Палестине. ეს არის ეს ევროკომისიის ხელმძღვანელი, ევროკავშირის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და მის დაპატიმრებას ითხოვე და არ არის გამორიცხული, მას ედავებიან სხვათაშორის აი ამ კოვიდთან დაკავშირებით თანხების მითვისებაში მას და მის გარკვეულ ჯგუფს და არ არის გამორიცხული აი ეს ხალხი, რომლებიც აქ ჩვენ გვიკიჟინებენ რაღაც ადამიანის უფლებების მიმართულებით, ესენი ჩაჯდნენ ციხეში. არ არის გამორიცხული და აქ რო დიდი გული აქვთ და ეს კუბილიუსები და ეს ვიღაც მარგინალი ადამიანები რო მოდიან აქ და ჩვენ რო ნოტაციებს გვიკითხავენ, აი ეს ხალხი მალე წარსდგება მეგობრებო, მაგათი დრო მთავრდება უკვე, მთავრდება მაგათი პატრონების დრო და ჩვენ ნახავთ შეცვლილ რეალობას და გუში რაც ვიხილეთ კიდე აი ეს არის ჩვენი განათლების სისტემის კრახი, ჩვენ გვექნება ამაზე მომავალ გადაცემაში ხვალ ვისაუბრებ დაწვრილებით, რა ხდება განათლების მიმართულებით საქართველოში და
ესე იგი მე ბოლოს ამ აქციას რო უყურებდი, ასე მეგონა, ეს უკვე სტრიპტის მასში გადაიზარდა, რა ქვია, ეროტიკულ ტოკ-შოუებში და რაღაცა ხალხი მივიდა იქა, ზოგი ამბობდნენ, რომ სტრიპტი კლუბ დივასარომადგენები შეუერთდნენ აქციას, ვეთ ნახეთ. არ ვიცი, აი ის ყველაზე უფრო სასწაული კი არის, იცით, ღირსებით ევროპაშიო რო იძახიან, აი ეს გინა აქითა ფლანგი კი, რომელი ღირსებით მიდიხართ, ესე იგი ბოდიში, აი თავზე გვამხობენ ყველაფერს ევროპელები, კანონი ვერ მიგვიღია, მოსამართლების დაჭერას ითხოვენ, ვერაფერი ვერ გაგვიკეთებია და რო ამ ღირს რა ღირსებაზე ლაპარაკობ, თქვენ მაინტერესებს. აი რა ღირსებაზეა ლაპარაკი საერთოდ? გუშინ ერთი სურათი იყო სხვათა შორის, რომელიც ასახავს ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას, აი რომელიც გავრცელდა სხვათა შორის სოციალურ ქსელში ეს სურათი და მინდა რომ წარმოგიდგინოთ აი ეს სურათი ძვირფასო ტელემაყურებლებო, იმიტომ რომ აი ამაზე ნათელი დასტური იმისა თუ რა დღეშია საქართველო არ არსებობს. უყურეთ, აი ხა შეხედეთ ამ სურათს და მიხვდებით რაზე მაქვს საუბარი. ნახეთ, ანახეთ ეს სურათი. აი ეს არის ევროკავშირის დროშა, მოცმეული პროტესტანტი და ძაღლი, რომელსაც საქართველოს დროშა აქვს, ისე შეფარებული. ესე იგი ესეც აი ესეთი თაობა მოდის, საქართველოს დროშა ძაღლს შემოავს თვითონ ევრო. აი ძაღლის იმაში ვარ ჩვენ სიტუაციაში, რომ ძაღლი რომ ესე იგი თათებით რო უყურებს, რომ რას გადმოუგდებს ევროკავშირი. აი ეს არის საქართველოს დღევანდელი მდგომარეობა. აი სწორედ ეს სურათი ასახავს რა დღეში იმყოფება დღეს საქართველო. რომ ესე იგი ჩვენ ვართ ძაღლების მდგომარეობაში. ძაღლებს კიდევ უფრო მეტი უფლებები აქვს, საჭმელს მაინც საჭმევენ და ჩვენ მშიურები ვართ გესმით? ეგ ძაღლის უფრო პრივილეგირებულ მდგომარე საქართველოში დღეს ძაღლის უფლებები უფრო დაცულია ვიდრე ადამიანის. აი ეს არის ჩვენი რეალური სურათი. აი ეს. აი ეს გაგვიკეთა ევროკავშირმა. თვითონ ესე იგი რასაც და მე ლაპარაკობენ ღირსებით მივდივართ ევროპაში. აი ესე ღირსებითი არა თქვენ რა. როგორ ჩვენ ღირსებით მივდივართ ევროპაში? კატასტროფა არის, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს რაც ხდება. ეს არ ვიცი მე, როდემდე შეიძლება აი ამ ყველაფრის მოთმენა.